ვინა გვეხმარება ახლო ვერ არა ვიცი. ვინა თქვენ წავიდეთ ჩვენ წავიდეთ. გამიგე რა დამუშავებული. შენისათვის უფალო შეგვიწყალ, უფალო შეგვიწყალ, უფალო წმინდაო, სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ უფალო ნამდვილთა ჩვენთა. და დაღვარეს არის დღეს საფუძველში. იუნკერები ბრძოლის სულიერი სიმტკიცის მაგალითია ყველა მოქალაქესთვის, ჩვენი ჯარისთვის და მე მინდა გითხრათ, რომ ზუსტად ისეთივე სიმხნევით აგრძელებს ჩვენი ჯარი, ჩვენი სამხედრო მოსამსახურეები საკუთარი ქვეყნის სამსახურს. ასე რომ მათ ბედნიერება ხვდათ წილად, რომ ქვეყნისთვის ბრძოლაში დაიღუპნენ. ეს არის საოცნებო ყველა ჯარისკაცისთვის და რა თქმა უნდა, მათ მიმართ ესეთი დამოკიდებულება სახელმწიფოს მხრიდან და საზოგადოების მხრიდან არის კიდევ ერთი ნიშანი იმის, რომ ჩვენ ვაფასებთ იმათ, ვინც ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის, ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის იბრძვის.